სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა. ძვირფასო მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ ჯვრის თაყვანისცემის კვირას და გადმოგცემთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა კურთხევას. აი გაიარა დიდი მარხვის პირველმა ნახევარმა და ბუნებრივია რომ ჩვენ დავღლილიყავით ჩვენს თავში ჩაღრმავებით და ცუდის დანახვით. ამიტომ არ არის შემთხვევითი რომ წმინდა ეკლესია დღეს გვანუგეშებს და თაყვანისცემისთვის ტაძრის შუაგულში გამოაბრძანებს უფლის წმინდა და პატიოსან ჯვარს ბოროტებაზე გამარჯვების ამ სიმბოლოს და დიდებულ ნიშანს. ჯვრის თაყვანისცემაში არის რაღაც საზეიმო სიხარული. ჩვენ ხომ მას ლოცვებში მივმართავთ როგორც ჩვენ საფარველს, ზღუდეს, რომელიც იცავს ეკლესიას ყოველგვარი უბედურებისგან, ებრძვის და ამარცხებს, ეშმაკებს და რა ძალით ახდენს ამას ჯვარი? რა ძალაა მასში ასეთი დაფარული? რა არის ეს ძალა? ეს არის საღვთო სიყვარულის ძალა, ძვირფასო ძმებო და დებო, რომელიც მუდამ სწყალობს და თანაუგზნობს ადამიანს. ამ სიყვარულის ძალით, სწორედ ამ ძალით შეიქმნა სამყარო, მისი ძალით ღმერთმა მიიღო ადამიანური ბუნება და გახდა ღმერთკაცი, რომ ჩვენ გადავერჩინეთ ადამიანი განეღმრთო, რომ განეღმრთო უფალს ადამიანი და მიენიჭებინა ადამიანის ბუნებისთვის თავისი საღვთო ძალა და ეს სიყვარული კი ყოველთვის ჯვარცმულია და თავგანწირულია. სხვანაირი სიყვარული, ნამდვილი სიყვარული არც არსებობს. ეს არის სიყვარულის არსი და აი ეს საღვთო სიყვარული ჩვენ გვეძლევა წმინდა ჯვრის მეშვეობით. და დღეს ჩვენ მადლობთ და ვადიდებთ უფალს, რომ შესაძლებლობა მოგვეცა ვიყოთ თანაზიარნი ამ სიყვარულისა. აი მაშასადამე ჯვარი არის საღვთო სიყვარულის ნიშანი და სიმბოლო. და ჩვენ როგორც ვიცით, სიმბოლოსა და რეალობას შორის არსებობს ცოცხალი კავშირი. ეს არის კავშირი ხატსა და მის პირველ სახეს შორის. და ამგვარად ჯვარსა და ღმერთს შორის, რომელიც არის ჯვრის პირველ სახე და თავად სიყვარულია და ვიმეორებ ჯვრის პირველ სახეა, არსებობს ცოცხალი კავშირი. ამიტომ როდესაც ჩვენ ჯვარს თაყვანს ვცემთ, ჩვენ თაყვანს ვცემთ თვით ღმერთს, ყოვლადწმინდა სამებას და ვთხოვთ მას, რომ ჩვენთან მოვიდეს, ჩვენში დამკვიდრდეს და დაგვეხმაროს. აი სწორედ ამიტომ ჩვენ გულმკერდზე ვატარებთ ჯვარს, რომ ეს საღვთო სიყვარულის ძალა ახლოს იყოს ჩვენთან და შეგვეწიოს. მაგრამ ამისთვის არ არის საკმარისი, რომ მხოლოდ გულმკერდზე გვეკეთოს ჯვარი. თავარია რომ ის ჩვენი გულით ვატაროთ, გულში გქონდეს ეს ჯვარი. ჩვენი გული იყოს, მიისწრაფოდეს ღვთისადმი საპასუხო სიყვარულისკენ. და მაშინ ეს საღვთო სიყვარულის ძალაც ყოველთვის ჩვენთან იქნება და დაგვეხმარება. და გვეხმარება კიდეც
გვეწევა კიდეც. აი, როდესაც ჩვენ ხედავთ ჩვენს ცოდვებს და ჯეროვნად ვინანიებთ მათ, გვწამს და ვიცით, რომ ღვთის შეწევნით ამ ცოდვებს დავამარცხებთ. იმიტომ რომ ცოდვა არ არის უძლეველი და ყოვლის შემძლე. რატომ? სწორედ იმიტომ რომ არსებობს ღვთის სიყვარული, ღვთის სიყვარულის ძალა, რომელიც ჩვენთან მოდის, რომ გვაცხოვნოს, გადაგვარჩინოს, განგვწმინდოს და მოელის ჩვენგან საპასუხო სიყვარულს. ოღონდაც რომ ჩვენ ეს სიყვარული გქონდეს, ოღონდაც გული გაუხსნათ ჩვენ ამ სიყვარულს და ჩვენი თაყვანისცემა ჯვრისადმი არ იყოს მხოლოდ გარეგნული და ფორმალური. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იქცევა უბრალოდ ჩვევად, მათ შორის ჯვრის თაყვანისცემას გულისხმობ და ჯვრის ტარებასაც გულისხმობ. თუ არ იქნება ისეთი, როგორც მოგახსენეთ, გულითადი, გულისმიერი, შინაგანი, ეს იქნება მხოლოდ გარეგნული ფორმალური ჩვევა, რომელიც ძალას არ მოგვანიჭებს. და შესაბამისად დავრჩებით ჩვენ დაუცველნი და უმწეონი ცოდვის წინაშე, ბოროტის სულების წინაშე, რომლებიც დაგვამარცხებენ და დაგღუპავენ. ხოლო თუ ჩვენ მართებულად თაყვანს ავცემთ ჯვარს, როგორც მოგახსენეთ, მაშინ ჩვენი ეს ცოდვების ხედვისგან გამოწვეული სიმწარე, რაც თან ახლავს მარხვის და სინანულის სარბიელს, გადაიქცევა საღვთო სიყვარულის დამატკბობელ ძალად, ვინაიდან უფლის პატიოსანი და ცხოველსყოფელი ჯვარი უძლეველია და ის ამარცხებს ცოდვასაც, სიკვდილსაც, ის ძლევს ცოდვას, სიკვდილს და ბოროტებას. კიდევ ერთხელ გილოცავთ დიდი მარხვის მესამე კვირას, ჯვრის თაყვანისცემის კვირას, ჯვრის ძალამ და მადლმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ, ჯვრის ძალამ და მადლმა დალოცოს, დაიფაროს, გააძლიეროს, გაამთლიანოს სრულიად საქართველო და ყველას ჩვენ მოგმადლოს მშვიდობა და წყალობა. ამინ.